ბუხის საჯარო სკოლაში დღიდან რესურს ოთახი ფუნქციონირებს. საქართველოს განათლების სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით სკოლამ პროექტი განახორციელა, რომლის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეებისთვის სკოლაში საკლასო ოთახი მოეწყო. სპეციალურად ამ კატეგორიის ბავშვებისთვის შეძენილი იქნა ინვენტარი და საჭირო ლიტერატურა. დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა რესურს ოთახი თავადვე დაათვალიერეს. Scolas a sa tartori garimo, lo chisi gero scolas, di mistus rock, quale mosarlem, mi uche da vata fisico urtu, con ebre vissios gulobisa, e sta usdo mi igos, can atro da scolas. Ikna specialuri adaptori merchebi, magidebi, specialuri inventari, sa tamashoebi, e mistus rock, mosarlema, tavi suplativ znon, tavi segi garimoshita, mi igon, salo can atro da scolas. Ресурс ოთახის გახსნაზე სკოლა მუნიციპალიტეტის სხვა საჯარო სკოლის დირექტორებიც მოიწვია. მოწვეულმა სტუმრებმა და პედაგოგებმა ერთმანეთს აღნიშნეს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეების გარემოსთან ადაპტაციისთვის შესანიშნავი პროექტი განხორციელდა. ძალიან წარმატებული პროექტია, იმიტომ რომ აუცილებელია თქვა ამ ბავშვების ინტეგრაცია საზოგადოებაში. Ეს ამ კაბინეტის გახსნა დღეს რუხის საჯარო სკოლაში ეს კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება იმისკენ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ადაპტირება მოხდეს ჩვეულებრივ საზოგადოებასთან. სკოლამ გახსნა სპეციალური ოთახი, სადაც შეძლებენ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებმა ისწავლონ და იმუშაონ აქვე ამ ოთახში. უკვე მე ჩართული ვარ ამათთან მუშაობაში, მე უკვე ვიცნობ რამოდენიმეს და მუშაობ მათთან ერთად. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეებს სპეციალურად მათთვის გახსნილ ოთახში დღესვე თანატოლები ეწვივნენ და მათთვის საახალწლო ცეკვები და სიმღერები შეასრულეს.